პატიება, მადლიერება, სიყვარული, ეს არის უნივერსალური ემოციები რა, რომელიც არის ესეთი ყველა რელიგიამ აკეთებს, რომელიც ყველაფერს ანულებს შიგ 0 1 და მერე ღმერთი ხდები შიგ. ამიტომ ეგ ემოციებია ის ემოციები, რომლებიც მარტო ჩვენში მუშაობს. არ ვიცი ახლა შეიძლება დელფინებსაც შეუძლიათ პატიება, მაგრამ ეგ არ როცა შენ რაღაცებს შენ თავს განსაკუთრებით მეტი არც არავინ არ აქავს საპატიებელი რამე. ნებისმიერი სიტუაცია, სადაც შენ გული გატკინეს, ეს იყო სიტუაცია, სადაც როგორღაც მოახერხე რომ მოხვედრილიყავ. ეხლა მოდი არსებობს რაღაც სიტუაციები, სადაც ვერ იტყვი, რომ ცალსახად ეხლა თქვა რომ თავში დაგეცა ის თქვა, მაგრამ ესეთი ცოტაა. დანარჩენ სიტუაციებში ჩვენ რო ვიღაც ადამიანებზე გული გვწყდება, ნუ ეს სიტუაციები რაღაცნაირად ჩვენ დავაგენერირეთ. ამიტომ თუ ვინმეს უნდა აპატიო, რომ იმას საკუთარ თავს აპატიე, რომ ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდი, რომ ესეთ ადამიანთან უნდა იკვეთე ცხოვრებაში. და დამიჯერე, რომ შენ თუ შიგნიდან განთავისუფლდი მაგისგან, შენ თავს თუ აპატიე, ის ადამიანი შენ ცხოვრებისგან დაიკარგება საბუდავოდ. აღარ იქნები მისთვის არანაირად და შენთვისაც აღარ იქნება. რაღაც თითქოს საერთო ვიბრაციულ ველში აღარა ხართ, ხო გახვედით?